ჩვენ დავბრუნდით ეთერში ისრაელ-პალესტინის თემით. როგორც იცით, ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ისრაელის დედაქალაქად გამოაცხადა იერუსალიმი. ფაქტს აღშფოთება მოჰყვა არაბულ სამყაროში და არა მხოლოდ არაბულ სამყაროში. თემა განიხილება მთელი მსოფლიოს მასშტაბით. ასევე ხვალ გაეროს უშიშროების საბჭომ ეძღვნება ამ საკითხს და გაირკვევა, რამდენად მიემხრობა ის ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის გადაწყვეტილებას ამ დროისთვის ისრაელი გახლავთ როგორც ისრაელი იერუსალიმი გახლავთ როგორც ისრაელის ასევე პალესტინის დედაქალაქი. ჩვენ პირველი სტუმარი იცეკ მოშე, ისრაელის სახლის დამფუძნებელი, ასევე ჩვენი სტუმრები არიან ვანო მაჭავარიანი, პაატა გაფრინდაშვილი. საღამშვიდობისა ძვირფასო სტუმრებო, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ბატონი იცეკით მინდა დავიწყოთ. ბატონო იცეკ, ჩვენ ნახეთ კონკრეტული დეპუტატის მიმართვა პრემიერ-მინისტრისადმი, საქართველოს პრემიერ-მინისტრისადმი, რომელმაც თხოვა გიორგი კვირიკაშვილს, რომ საქართველო მიემხროს ამერიკის შეერთებული შტატების გადაწყვეტილებას და ამითი ისარგებლოს კიდეც პროცესში, ვინაიდან როგორც მან თქვა, ჩვენ მეორეები ვიქნებით, თუ კი ვინმე ამას აღიარებს, დავასწრებთ ყველას. ნახეთ პრემიერის პასუხის, რომ ეს არ არის კომუნიკაციის სწორი ფორმა. თქვენ რას ელით საქართველოს ხელისუფლებისგან, ისრაელის სახლს წარმოადგენთ? გამარჯობათ. მე მინდა პირველ რიგში ვთქვა, რომ ჩვენ წარმოადგენთ ისრაელის სახლს, რომელიც მოღვაწეობს საქართველოში და ევროპის ბევრ ქვეყნებში. ჩვენ გამოთქვამთ სურვილს და ეს სურვილი გამოთქვით ჩვენ ერთი წლის წინ, სადაც მონაწილეობდა ისრაელის ქნესეთი, საქართველოს მთავრობა. კარგი იქნება, რომ დიდი ქვეყნების შემდეგ საქართველო იყოს იმ პატარა ქვეყნების სიაში პირველი, რომელიც აღიარებს იერუსალიმის დედაქალაქად და ასევე იერუსალიმში გადაიტანს საელჩოს. მე მინდა გითხრათ, რომ ებრაელი ადამიანისთვის აქ დიდი რაღაც არ მომხდარა, ლაპარაკია სიმბოლურ საკითხზე, ვინაიდან ებრაელი ადამიანი უკვე 3000 წელი გრძნობს, რომ ეს არის მისი დედაქალაქი. ბიბლიურმა დავიდმა ცნო ისრაელის დედაქალაქად და იმ პერიოდში, როდესაც ებრაელები 2000 წელი არიან ისრაელის გარეთ, ყოველდღე ლოცულობდნენ, რომ იერუსალიმი არის დედაქალაქი, მომავალზე იერუსალიმი, და თუ ლაპარაკი არის დროზე და ტაიმინგზე, ეს მოხდა 70 წლის დაგვიანებით, ვინაიდან 59 წელს ბენ-გურიონმა ეს განაცხადა ოფიციალურად ისრაელის დედაქალაქად. რაც შეიძლება მსოფლიოს აღშფოთებას, რა თქმა უნდა, მსოფლიო უნდა იყოს აღშფოთებული, რაც ხდება მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში და რაც ხდება რეგიონში. რეგიონში არის საომარი სიტუაცია, არის უდიდესი ტერორი. ეს არასოდეს არ იყო, თქვენ ახსენეთ, რომ ეს არის პალესტინის დედაქალაქი, არასოდეს არ იყო არა მხოლოდ პალესტინის, ეს არასოდეს არ იყო რომელიმე არაბული ქვეყნის დედაქალაქი. როდესაც ბიბლიაში ნახსენები არის იერუსალიმი 700-ჯერ და ყურანში არ არის არასოდეს ნახსენები. ლაპარაკი არის, რომ ებრაულ ისტორიულ სამართლიან დედაქალაქი. თუმცა ჩვენ გაგვიჭირდება ახლა ამაზე საუბარი, ამას ძალიან დიდი ისტორია აქვს, ხანგრძლივი, მხოლოდ საუკუნეებს უახლოეს წარსულს არ ითვლის. თქვენ ბიბლია ახსენეთ, იქიდან მოყოლებული არის ამ კონფლიქტის სათავეები, ძალიან სიღრმეებში მიდის, ამიტომ ამ დეტალებს ვერ განვიხილავთ. მესმის, რომ თქვენი სურვილია, რომ საქართველოს ხელისუფლებამ ეს გადაწყვეტილება მიიღოს, მაგრამ როგორ ფიქრობთ, რამდენად რეალისტურია ეს სურვილი? საერთოდ ებრაელები რო დაბრუნდნენ ისრაელში, ებრაული ენაც არ იყო რეალისტური, ისრაელის ქვეყნის შექმნაც არ იყო რეალისტური. ჩვენ ვართ პატარა ქვეყნების შვილები, თქვენც და ჩვენ უნდა ვიოცნებოთ და მივიღოთ მსოფლიოს აღიარება. რაც შეეხება საქართველოს და ისრაელის ურთიერთობებს, რა თქმა უნდა, ჩვენ არ წარმოვადგენთ ოფიციალურ მხარეს ამ ურთიერთობებში. საქართველოს მთავრობა ოფიციალური კანალებით ილაპარაკებს ისრაელთან და გადაწყვეტილებას მიიღებენ. ლაპარაკი არის სურვილზე, რომელიც ჩვენ დააფიქსირეთ. ახლა მინდა გითხრათ, რომ 28 წლის ისტორია, მე ვიცი ზუსტად რა ხდებოდა საქართველოს და ისრაელის ურთიერთობებში. საქართველო ყოველთვის იყო პირველი, ვინც მსოფლიო ებრაულობას, მსოფლიო ებრაულ ორგანიზაციებს კარი გაუღო და ამას აქვს დიდი მნიშვნელობა ჩვენი ქვეყნების ურთიერთობებში. არც ერთი გადაწყვეტილება ისტორიაში არ არის მისაღები მსოფლიოში ყველა ქვეყნებისთვის. რა თქმა უნდა, ყოველ გადაწყვეტილებას ხავს მხარდამჭერი და მოწინააღმდეგეები. მაგალითად, რამოდენიმე დაჯგუფება მოკო გამოვიდა და წინააღმდეგ არის ამ გადაწყვეტილების: ხეზბოლა, ხამასი. ქვეყნება უნდა გადაწყვეტონ, რომ ვინ არის მათი მეგობარი ქვეყანა და ვის უჭერენ მხარს. მადლობა იცეკ მოშე, ისრაელის სახლის დამფუძნებელს. მოდით ჩავრთოთ საუბარში ვანო მაჭავარიანი, პაატა გაფრინდაშვილი. ბატონო ვანო, გასაგებია ეს რეალობა დადგა მოულოდნელად. მაინტერესებს, რამდენად სწორად მიგაჩნია